მივესალმები ჩემს გამომწერებს, მინდა რომ ისევ აი ამ თემას დაუბრუნდე, რაც ყველამ ნახე დამაზრზენია, კონსერვატორი ქოცების სახე. კონსერვატორი ქოცები. როგორ გამოჩნდნენ კონსერვატორი ქოცები? აი იმ სკანდალს ვამბობ რა, არაბთა გაერთიანებულ სახელმწიფოთა დედაქალაქში აბუ-დაბიში რაც მოხდა. კი. ზარქუას მეგობარ მამაკაცს რაც შეეხება, საინის თუთაშის წვრილის გულისთვის რო არის ჩაყოდებული. ქოცებო, აი სკანდალს რო დავანებოთ თვითონ თავი რა, ცალი ხელით რო იმას იღებდა, რა ქვია, ლაივს და ფეხით რო შეურაცხყოფას გაყენებდათ, სუპერ ნაცი ბიჭუნა. კაცმა რომ გკითხოთ ბიჭო, ხო? კონსერვატორები ხართ და რა ვიცი რა, თქვენ ეს არის და ეს ქვეყანა თურმე რელიგიაზე ყოფილა მოწყობილი და რა ვიცი. ლამის პირდაპირ ეთერში ლოცვაც კი დაიწყოთ. და რასთანა გვაქვს საქმე, მამაკაცებით დაგულაობთ ეს კონსერვატორი ქოცები იმაში, რა ქვია, პაესტკებში? გულის ამრევები ხართ მაგარი. გულის ამრევები ხართ მაგარი. აი კისერში ამოხვედით ბიჭო. და ლუსტრაციას ახდენთ უკვე საკუთარი თავის. ძალიან სერიოზულად ახდენთ თქვენ თავის ლუსტრაციას. ეხლა რა არ იცი, ევროპაში ვეღარ დადიან უკვე სანქცირებული ბიჭუნები და გადაწყვიტეს, რომ აგერ არ არის ალტერნატივა, აგერ დუბაი, აგერ აბუ-დაბი, აგერ არაბული სამოთხეები რაც არის, წავლიან იქ დახარჯავენ ფულს, რა პრობლემა არის? რა ვერ მოიძებნება, არ იქნება საშუალება თუ რა? მოიძებნება, გამოჩნდება, მოინახება, არანაირი პრობლემა არ არის. მიეხედება კაცო თემას. ფუ თქვენი დედა ვატირე, თქვენი ეს მძივებიანი კაცი რო გყავთ გვერდზე და ერთ ამბავში რო ხართ და დრამებს რო დგამთ მაგ ბუბუნა ბიჭები, ცისფერთვალება ლინზებში რა პოზებში იჩითებით მაგის დედა ვატირე და ამას გიყურებთ მთელი ქვეყანა. თქვენ გონიათ რომ ვერავინ ვერ გიყურებთ, მაგრამ ამას ყველა უყურებს. და მერე გამოხვალთ და ღმერთზე ილაპარაკებთ და ბიბლიაზე ილაპარაკებთ და ამ ქამელეონის ფორმაში გადაცმულ ყანდურებს ჩაეხუტებით მაგის დედა ვატირე. როგორ შეიძლება თქვენ მისაღები იყოთ მთელი ერისთვის? ყველა გიყურებთ. თქვენ ეჭვი არ შეგეპაროთ იმაში, რომ ყველა გიყურებთ, აბსოლუტურად ყველა გიყურებთ. არ რჩებით. შეუმჩნეველი არ რჩებით. მე უბრალოდ გული მტკივა, რომ აი კაციშვილი არ არის, გამოვიდეს და ყველაფერს თავის სახელით დაარქვას რა. ეს ნამუკა ჟორჟოლიანი წერდა ნაციონალური მოძრაობის დედამთავარი, რომ ესე იგი, ისე ჩვენიო მეტრაკეო, მეტრაკე არისო და ქოცების მეტრაკეო, მეტრაკე არ არისო. ხედავთ რა ხდება ამათ პოლიტიკურ დისკუსიაში? რაზე მიდის პრობლემა? აი ახლა ბატონი წერს, ის ხშირად გისმენო და არც პოზიცია და რამე ალტერნატივაო. ალტერნატივაზე მე ვისაუბრე ჩემო კარგო. ალტერნატივა მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება აღმოჩნდეს იმაში, რომ ხალხი წამოდგეს ფეხზე და ეს ნაგვები გაყარონ. ამათ აწყობთ ესეთი სიბინძურე, აი ესეთი ბუბუნა ბიჭები, ქოცები არიან ზეგარყვნილი არსებები. თქვენ არ იფიქროთ, რომ ქოცები ასეთი ზიზღით რატო ხარ სულ, რა ვიცი ბიჭო, აბა ბესტ ბესო მიწერს ახლა სახელის და გვარის დაწერასაც ვერ ბედავს ტიპი რა. აი რა უნდა ველაპარაკო ახლა ამას, რავი, ამას რო შეხედო თუ სიყვარულია ყველაფერში და მაშინ თუ სიყვარულია წადი და ჩაეხუტე ზარქუას. შენი დედაც მომტყან და გაუკეთეთ ერთმანეთს უკან ფალოსი და იყავით ბედნიერები.. ჯერ კარგი რაც მოხდა, მოხდა ჯანდაბას, ხო, ვნახეთ ქართველმა ქართველს დაცხო, გიყურებს მთელი არაბული სამყარო. რა მნიშვნელობა აქვს შენ ევროპაში გახდები დასაცინი თუ არაბეთის სახელმწიფოში გახდები დასაცინი? შენ სად გაიგდებ ფეხში და სად დაამცირებ ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. ამას უყურებს ყველა. და ნაცვლად იმისა გამოვიდნენ და ბოდიში მოიხადონ რა საზოგადოების წინაშე, რომ პარლამენტის წევრი ხარ მაგის დედა ვატირე. გამოდის და ჩემი ტკინი სამარგალო, ჩიჩიმი სამარგალო, შენი დედა შევეცი, მართლა რა? და ივანიშვილის დედა რომ მოვტყან, აი ესეთი მოღალატე პროჭები რო გყავთ შეყრილი და ვის უძახის? კიდე იცი, იქ დასასტავებული როჟები რო ყავთ, საქართველოს და სამეგრელოს რო ერთ აზრში არ მოიხსენიებენ. არიან ესეთები ბევრი ზარქუას კომანდაში. სანამ ზარქუაა პარლამენტში, მანამდე კი ბატონო მაგარი პონტია და მერე აღარ იქნება მაგარი პონტი. და სინამდვილეში ეგენი ქართველები კი არ არიან, მეტრაკეები არიან, ამათი დედა შევეცი. და ეს ზარქუა ჩახუტებული იმასთან, მარგალიტის მძიმებიან ბიჭთან იქ და გულაობენ იქ არაბეთის სახელმწიფოში, ეს დედამოტყნულები ესენი, კონსერვატორები ესენი. ფუ, თქვენ რომელი მეგრელიც გაგაფრავებთ და რომელი კახელიც გაგაფრავებთ და რომელი ქართლელიც გაგაფრავებთ და ზოგადად რომელი ქართველიც გაგაფრავებთ, აი ყველა იმის დედა ვატირე რა. აი ესე რო გყავთ მთელი ერი დაშლილი მარტივ მამრავლებად, ვინ დგას ამ ყველაფრის სათავეში, ბიჭო? ივანიშვილმა შემოიტანა ჭირი საქართველოში. ყველა სიბილწეს ეს ახალისებს რა. ყველგან ყავს ესეთი თახსირები ნანახი. ვეკითხები ეხლა რა ვიცი მე იმ ზარქუას მხარდამჭერებს და იქ ერთი ადგილის მიმცემები რო არიან რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. როგორ მოხდა ეს პატიოსანი კონსერვატორი ლაზი კაცი მეტრაკე მეგობართან ერთად საგულაოდ რო იყო ეგერ წასული პაესტკებში. რა ვიცი ძმაო, ყველას გაუმარჯოს ღმერთმა, ჩემი საქმე არ არის, ასე უქნიათ, სარი უთხრიათ უკანალში, მაგრამ რაღა ამ ქართველი ხალხის ქონებით მირბიან იქ რა. ივანიშვილს პრობლემა კი არა აქვს. ეხლა რაც ინფორმაცია მაქვს, გააორმაგეს მუშაობა კაზრეთის ოქროს საბადოზე, იღებენ და იღებენ, იღებენ და იღებენ ამ რაც დარჩა, რავი, რამდენია, ყველაფერს თავისი რესურსი აქვს, ხო? პრობლემა კი არა აქვს. არ გაყიდის რუსეთში, არ გაყიდის ევროპაში, სიტყვაზე ვამბობ, გაყიდის აგერ არაბეთში. მუსულმანურ ქვეყნებს ოქროს მიმართ რა განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვთ რა. წავლიან ესენი, გააკეთებენ პოლიტიკურ სამეთაუროდ დაზვერვას და წაიყვანენ აგერ ამ ცვედან ტიპებს, შეცდომილებს. რა ვიცი, ბევრი არიან ეგეთები. იგულავებენ და დატკბებიან ცხოვრებით, ხან ვარდისფერ ფალოს გადააჯდებიან და ხან იმას და ხან იმას და ხან იმას. უყურებთ ხო რა სურათებიც იდება, ამას ხო ყველა აკვირდებით. ეს შემთხვევითი კი არა, ამას ყველა ხედავს ქვეყანაში, ყველა, აბსოლუტურად ყველა ხედავს. აგერ ნაცებმა განსაკუთრებით და გულახდილად თქვეს, ვერ დაუკარგავ რა. ქართველი ერის თვალშიო, მარტო ჩვენ ვართ მეტრაკეები, აი ქოცებიც ხო ყოფილან მეტრაკეები. და ამ ყველაფრის მერე აი რეალურად შევხედოთ სიტუაციას რა, რამხელა აგორებული თემაა რა. რამხელა აგორებული თემაა, გაეკიდებიან იმასთან ცირკის წინ ვიღაცა ფსიქოლოგიურად ავანტყობს, ასე ვიტყვი მე, და დაუწყებენ იმის თქმას, შენ უკანალში რა ხდება, რა ხდება, რა ხდება, რა ხდება, კი არა, ხელისუფლებას მიყავს ხალხის ქონება და ხალხის ინტერესები ვიღაცის უკანალში ბიჭო და დელეგაციებში ჯდებიან ისეთი ტიპები, რომლებიც საერთოდ მოდებაში არ არიან რა და უნდა დავჯდეთ და უნდა ვხოცოთ და უნდა ვსდიოთ ვიღაცას, ეს განსხვავებული ორიენტაციისა, ის განსხვავებული თვითონ არიან მაგნაირები. თვითონ არიან მაგნაირები. ისინი შეიძლება განსხვავებული ორიენტაციის ტიპები არიან, მაგრამ ესენი არიან მეტრაკეები ხელისუფლებაში ვინციან. და გულახდილად ვამბობ, აგერ ვიძახი ეთერში რა. ყველაზე ბილწი, ისა რა ქვია,. მაგენი რასაც უძახიან იმ თემს თუ ჯიშს თუ ის მირჩევნია, ვიდრე ხელისუფლებაში დაბოდებული ესეთი მეტრაკე. ნამდვილად არ არის ჩემი საქმე ვინ რას გააკეთებს მის ლოგინში, მაგრამ შენ რო ხელისუფლებაში ხარ, ამის დედა ვატირე. და პატარა ბავშვის ფულს ჭამ, პენსიონერის ფულს ჭამ, მომსახურის ფულს ჭამ, ვეტერანის ფულს ჭამ, სოციალურად დაუცველის ფულს ჭამ. შენ აღარ გქვია უკვე ეს განსხვავებული ორიენტაცია, შენ ხარ მეტრაკე. ამას ვამბობ გულახდილად რა. მილიონჯერ უფრო საშიშია ესეთი ტიპი ხელისუფლებაში, რომელიც მზადაა თავისი სიბილწე სხვას გადააბრალოს, ვიდრე პროპაგანდის მანქანით შექმნილი განსხვავებული თუნდაც ორიენტაციის ცოდვილი რაღაცა. ხო უყურებთ, ხო დაგვიდგა რეალობაში ეს ყველაფერი და ხო ვხედავთ ამას, რომ ის ხალხი, ვინც ეგრეთ წოდებულ აქციებს აწყობდა ქუჩაში და სამღვდელოება გამოყავდა პარადით რა, თითქოს ერის და ღირსების და ქართველი კაცების ტრაკის გადასარჩენად. სინამდვილეში თვითონ ყოფილან მეტრაკეები აქ რა. ამას ვამბობ მე, მეც კი არაფერს არ ვამბობ. მყარს თუ არა ეს თევზი თავიდან? მე მინდა ვკითხო ზარქუას. ახლა გამოდი და რა ვიცი, აბა თუ პირდაპირ ეთერში წეიკუზები და ჩეიხდი და პროქტოლოგს მოიყვან და დასკვნას დაგვიდებს, მაგი რომ ნახმარი არა ხარ უკანალში თუ არა, ვინ დაგიჯერებს ახლა შენ ნახმარი რო არა ხარ უკანალში. მაგრამ არა უშავს, ქოცებში მაგი მან მოსულა. როგორც ნაცებში, პრობლემა არ არის. შეგარგოთ, რაც მიღებული გაქვთ უკნიდან. ჩვენ მაგ არ ვიყურებით. ჩვენ რაზე გვწყდება გული, იცი? ბიჭო, როგორ ხდება სახელმწიფო დელეგაციებში, სადაც მილიონები იხარჯება. ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული და ეკონომიკურად მზარდი ზონა არის ის, სადაც თქვენ გულაობდით და მოგივიდათ ეს ეგრეთ წოდებული კონფლიქტი. და ძალიან ძვირია იქ პროცესებზე წასვლა. როგორ მოხვდით იქ? ცოლებით, მეგობრებით, საყვარლებით, ახლობლებით და მეტრაკეებით, როგორც ჩანს. საერთოდ რა ჯიშის ხალხი ხართ, რა ფორმა გაქვთ? თუ ეტყობა ამგენს როგორ არის, იცი? თან სიამოვნებთ ქალი კაცთან, მერე ვიღაცა მამაკაცთან, რამდენი ფორმები აქვთ ამ გარყვნილებაში ვერ გაიგებ რა. მთელი ტანი დაგვანახა ბიძინა ივანიშვილის სისტემა, ვინც ყავდა იქ ხელისუფლებაში მოყვანილი, ხიდაშელი იყო თუ გათახსირებული ხიდაშელი, რომელიც იმას არ ტოვებდა, რა ქვია, გენშტაბში, ვინც დაევასებოდა ტიპი იქ მის კაბინეტში არ ეხმარა, დამთავრებული აგერ იმისი, რა ქვია, ალასანიას ცოლი და რო იყო ფანჯიკიძე, იმან სასიზღრობები გააკეთა კაბინეტში კაცო. და მერე ამას ყველაფერს უღებდა ბიძინა ივანიშვილი. მარტო სააკაშვილი კი არ ყოფილა ამნაირი. ივანიშვილი უარესი. და აი ესეთი ჯიშის, უჯიშოს, ჯიშის მაპატიეთ, ამგენს ჯიში სადა აქვთ ამათი დედა ვატირე. ასეთი უჯიშო ქმნილებებით არის ხელისუფლება, ცოდვილი ხელისუფლება დაკომპრომატებული. და თუ ვინმე რამე სიტყვის, მერე ამოუღებს ზარქუას ეგ ვიღაცა რო აზის უკნიდან ის ჯენზი. და ეტყვის, რომ ახლა შენ თუ არ იქნები დღეს კონსერვატორი, ხვალ მე გეტყნება დედის ტრაკი. აი ესაა უბედურება. არაფერს არ ვამბობ იმაზე, რა ჩაცმულები, რა დახურულები და რა უზრუნველყოფილები არიან. მაგარი ლოჯისტიკაა ქართულ საზოგადოებას და ქართულ ხალხს. ვაი შესაცოდაო ერო, ჩემო ერო. ვინ გაზის თავზე და ვინ გიშვება მართლა ამათი დედა ვატირე ამათი რა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით პატარა ბავშვმა თავი ჩამოიხრჩო იმაში და ზურაბიშვილი იმას წერდა Facebook პოსტზე, პრეზიდენტად ყოფილა ვიღაცა რა ქვეყანაში ამას რო არ მიხედოსო. ვითომ მისი საქმე არ ყოფილიყოს ეს ყველაფერი. რო ესეთი რაღაცაო ქვეყანაშიო არ უნდა ხდებოდესო. ბავშვმაო თავიო რატო ჩამოიხრჩო შიმშილისგანო. და ამ დროს პრეზიდენტი იყო თვითონ. იმ ქვეყნის, სადაც ეს მოხდა. რო აქ დაწერილი მას ტრაგედია უგნიროდე. ჰაერიდან კი არ მოსულა. რამდენჯერ უნდა დატრიალდეს ესეთი უგმირო ტრაგედიები ჩვენ ქვეყანაში. ამათთვის ტრაკეტიებია, ჩვენთვის ტრაგედიებია. ეს არის რეალობა და მწარე სურათი ჩვენი ყოველდღიური თანაცხოვრების. ეგ წერენ ვიღაცა რომ გირჩზეო რა სიტყვები, მე მაგ ხალხს არაფერს არ ვამბობ. საერთოდ ეგენი ჩემს იმაში არ ხვდები, ეგენი ისეთი დონის დაბალი ფიგურები არიან, აი ეს რა ქვია, პუტანკას რო გადაუხდი ფულს, დაახლოებით ისე ყავს ბიძინა ივანიშვილს. მე რა უნდა ვილაპარაკო ამათზე რა? საკუთარი შემქმნელებიც კი გაყიდა იუდასავით ეგრეთ წოდებულმა გირჩმა. გირჩმა რა ნაცების რაღაცა ანასხლეტმა ჭუქვედა ნაყოფმა რა. გირჩი და გინდა შეთხზით და ახალი სახელი უწოდე. რა საჭიროა ეს ციცრუების მოგონება და რაღაცა ილუზიაში წასვლა. ჩვენ გვაქვს ესეთი ყოფა და ყოველდღიურობა, რომ ყოველ დღე ვხდებით განსხვავებული თეატრის მსხვერპლი რა. კი ბატონო, საქართველოს შიმშილობენ და თავი ჩამოიხრჩო ბავშვმა. ზუსტად და არ იცით თქვენ ეს ამბავი? ადრე წელიწადში 300 ბავშვი კვდებოდა შიმშილით, გაეროს მონაცემებით და დღეს უკვე 800 ბავშვი არის, სტატისტიკა ესე არის გაზრდილი. კაცშვილს ეს არ ადარდებს. სკოლებში ბავშვებს შიმშილისგან გონება მიდით. და ქვეყანას, რომელსაც შეუძლია თავისი რესურსია გამოკვებოს 12 მილიონი ადამიანი, 3 მილიონი ნახევარი კაციც ვერ გამოუკვებია და კიტრი და პამიდორი თურქეთიდან შემოგვაქვს. ბრინჯი რუსეთიდან. და პური ყაზახეთიდან. საერთოდ რას დავემგვანეთ? ეგა უბედურება და გამოვა ვიღაცა ჩათლახი და იტყვის გავიფიცე, გაღარ ვმუშაობ, გავიფიცე. სად გაიფიცე, შედედამოტყნულო? შენ კი მთელი ცხოვრება გაფიცული არა ხარ? იმ კულტურით და იმ თეატრით და იმ მორალით ერს და ხალხს ვერაფერს ვერ აძლევ, როდის აძლევდი? დასრულებული ხარ უკვე შენ როგორც კულტურა. გახსენდა თურმე გაიფიცა ახლა. უფრო მოუნდა, უფრო მეტი შოვნა პროპაგანდონიზმში და გაიფიცა. საქართველოს თუ ვინმე რამეს შოულობს, გაიფიცება კი არა, რკინას კუნეტენ, ბიძია. რკინას კუნეტენ. ვინ უნდა გაიფიცოს, სად უნდა გაიფიცოს და რაზე უნდა გაიფიცოს. მთელი ერი ჩავარდნილია ჭაში. და ხომ მოგვწამლეს რა ამ ბოზიშვილებმა, კოცებმა. გადაგარჩინეთ, გადაგარჩინეთ, გადაგარჩინეთ. სულხან საბას იგავარაკის არ იყოს, რა ქვია. ბოლოს რომ მივა და ჭაში ჩაჯდება თვითონ შენი დედაც მოვტყან დამანებე თავი მე საიდანაც ამომიყვანა მივედი და იქ ჩავჯიქიო რა. აი ზუსტად ამ მდგომარეობაშია დღეს მთელი ერი. აღარ აქვს იმ ბიძინა ივანიშვილს უკვე დასაძახებელი, რომ ნაცებიდან გადაგარჩინოთ, უარესი გახდა თვითონ. და უარესი გახდა მისი სისტემა, კაცო. რა თუნდა ახლა ამას ლაპარაკი ნუ ლაპარაკობ გთხოვ, ვაიმე შენი ჭირიმე რა. გადართე ნანუკა შოუზე, არ გინდა რომ გადართო ნანუკა შოუზე? წადი ბიძია უყურე, ეგერ ინგა გრიგოლია გამოდის. შენ დაგაინტერესებს რა მომჭრები ხარ რა, დაგპატიჟე, მოგიწვიე, გაიძულებ, სვარკა რო გაყურებიო თუ რა? დაესწარით ჩემო კარგებო, მრავალს ბოდიშით მე ვერც იმას ვსქენი, რა ქვია. მოგილოცებთ პირდაპირ, რა ვიცი რა, გულახდილად გეტყვით დასასვენებელი და მოსალოცი გვაქვს ერთმანეთთან, კი არა ყოველ დღე უნდა ვმუშაობდეთ, რომ რაღაცა ქვეყანაში შეიცვალოს, კაცო. ისე სერიოზულად მივდივართ უკუნისკენ ყოველდღიურად და დღითიდღიურად რა, ყოველდღიურად იმაზე უნდა ვფიქრობდეთ, რომ აი ამ სიტუაციიდან გამოვძვრეთ. არც ერთ ერთს ალბათ იმდენი დასვენების დღე არა აქვს კალენდარში, როგორც ქართველებს რა. ვისწავლოთ რა საკუთარი შრომის და საკუთარი სამშობლოს პატივისცემა და საკუთარი თავის პატივისცემაც. არ შეიძლება ასე, არ გამოდგება ასე. ზარქუა და გამოვა აგერ და იტყვის ჩემი სამარგალოს ვინაცვალე პირველ რიგში. პამის დედა შევეწე, გამოსათრევია. აი მეგრელებიდანაა თვითონ გამოსაყვანი რა. მივმართავ იმ ღირსეულ მეგრელებს მართლა. გამოათრიეთ ეს ნაბოზვარი ეს. ეს მეტრაკე ეს. და დედის ტრაკი მოუტყანით ამ ნაბიჯვარს.. არ ვიცი. გული მისკდება ამას, რასაც მე ვხედავ რა. გულის ამრევები არიან ყველა მიმართულებით. მე ვერავის ვერ მოვიაზრებ, ჯიგარო. მე დღეს ისე, აი ახლა მისმა მიკითხვა, ვის მოიაზრებ? თქვენც დაანებეთ ამის ფიქრს თავი, რომ ვინ იქნება, როგორ იქნება. ჩვენ მე კიდე ერთხელ ვიმეორებ რა, უნდა ადგეს საზოგადოება, უნდა გაწმინდოს პოლიტიკური ველი, გააკეთოს სრული განეიტრალება აი ამ იდიოტებიდან, გახარიებიდან, ხაზარაძეებიდან, ნაცებიდან, იმიდან და შეიქმნეს თავისუფალი გარემო, მოვიდეს ჩვეულებრივ დროებითი მთავრობა, განისაზღვროს ჩვეულებრივი ქართველებიდან პროცესი, პოლიტიკური პროცესი და მერე დრო აჩვენებს ყველაფერს რა. იმიტომ რომ თავი და თავი არ დაადგა ამ ყველაფერს. და შვება და შვება არა აქვს ამ ყველაფერს. მართალი ხარ, რო გვებლეტევება მეგრელების სახელითო მაგის დედა მოვტყავთ, მაგალ ჯიგარი წერს. რა თქმა უნდა, კი, უბრალოდ რა ხდება, იცი? ეგ ყველა ხელისუფლებას ქონდა ეგეთი რაღაცა, ახლა იციან, რომ ხო ჩვენში ქართველებში ყველაზე მეტი კუთხობრივად არიან მეგრელები რა, ღმერთმა დალოცოთ და გაამრავლოს ეს კუთხე და მართლა სული ჯიშით ყველაზე წმინდა ქართველები არიან ვიტყოდი რა. ეს გამორჩეული პროჭების გარდა, რომელიც ყველა კუთხეში და ერშია. კუთხეში და ერში კი არა, შეიძლება ოჯახში აღმოჩნდეს ერთი არასწორი რა. და მოძებნიან ასეთ პროჭებს სააკაშვილის დროს ახალაიები, მახალაიები, ეს ნაბოზრები მოძებნეს. ამა შეიცვალა ეს და იზორიები, მიზორიები მოძებნა ამ ბოზიშვილმა, ივანიშვილმა და ეხლა ზარქუები, მარქუები, ტრაქუები და სინამდვილეში ვინ არიან, იცი? მეტრაკეები არიან, კაცო, ჩვეულებრივი. ხო ნახეთ, აი ხო დარწმუნდით ვინ არიან ეგ? აგერ წერს სამეგრელოში დედა აქვს მოტყუილიო, მეგრელებს არ უყვარს პროჭები. ვის უყვარს ჯიგარ, რომელ კუთხეში უყვართ? საქართველოს რომელ კუთხეში უყვართ მოღალატეები? ზარქუაო მართლა ქათამიაო, რავი, წადი და ეგერ შეუმოწმეთ დირკა ამ დედამოტყნულს. თუ ვინმე მეტრაკე იყო, ყველასთან ხელი ხელგადახვეულია და ეგერ პაესტკებში დადიან ერთმანეთთან და შეეკითხეთ ბიძინა ივანიშვილს, ვიდეოც ექნება მაგის, იმ ფანჯიკიძის ვიდეო ხო ქონდა კაბინეტში რო უკეთებდა მის დაცვის სამსახურის უფროსს, სამეფო მინეტს, ბოდიში რა ყველასთან, აი ეს უნდა ითქვას. მთელ ერს ხო ნახეს ის ფალოს რო კიდებდა იმითი სალფეტკით ხელს, რო არ დასვროდა ხელი. აი ესეთი იქნება ზარქუაც. ერთ ხო ნახა ბიჭი მარგალიტების კოლიეთი, ცისფერთვალება ლინზიანი ბიჭუნა. ფუ, თქვენი დედა ვატირე თქვენი კონსერვატორები, ქოცი კონსერვატორები. ნუ სად მოიხიკეთ მამის დედა ვატირე ესეთები მაინც რა? როგორ შემოგვეპარეთ ესეთები რა? აუ კალაძეზე ლაპარაკ, კალაძე ბოდიში ეგ კითხვას ვარ, სულ ფეხებზე მკიდია ეგ ტიპი რა. ეხლა რატო ხდება აგიხსნით კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის ჩვეულებრივი ტრაკის თამაშები. აი ვიღაცას რო ელაპარაკება, აი გატუზო, მატუზო, აგერ ჩემი უფროსი შვილი, აგერ ჩემი უმცროსი შვილი. ეს რას ემსახურება ყველაფერი, იცი? ანუ შეიძლება მე დამასანქცირონ, მაგრამ მე ისეთი ევროპული წარსული მაქვს, აი ეს ნარატივები უაზრო რა. და ჩემი ოჯახის წევრები იმენა ევროპელები არიან და ჩვენ სულ იტალიურად მეტყველებთ და აი ჩვენ იმ ცივილიზაციის ნაწილი, აი ესეთი ყლეობები, ნარატივები რა. როცა ერთი კორპუსი თვითონ ერთ ქოდს ეკუთვნის, ისი აქვს დაშენებული და ნაყიდი უძრავი ქონება. ჩამპლები კორუფციაში, ბიჭო. აი ამის თქმა მინდა რა. ეგ არის. ამიტომ გაიპარა ესენი იმაში, რა ქვია, აბუ-დაბიში და ზოგჯერ იქ ახლა ალტერნატივა აქვთ აღებული არაბული სამყაროსი რა. არაბულ სამყაროში, სადაც მართლა მილიონი კეთდება, მაგათი სამოთხე იქაა რა. იმ აბუ-დაბიში ჩადიან და იცოცხლე რა. გულაობენ, მაგრამ იქ გარკვეული წესრიგია რა, იქაური. მე პირადად ვემიჯნები ორივე მხარეს. უნდა. უნდა გაიმიჯნო, თუ წესიერი კაცი ხარ, უნდა გაიმიჯნო რა. ტელევიზიებმა მაუწყებლობა შეწყვეტეს, ეხლა ვერ წერენ, არ უყურებ ქართულ ტელევიზიებს. ამდენი ხანის გაჩერებულია, სადაა ქართული ტელევიზია? ეგენი არიან პოლიტიკური ტრიბუნები, ზოგი ნაცების, ზოგი ქოცების, ყველაფერი რო გაჩერდეს, იმედის ტელევიზია არ გაჩერდება იქედან, ჭეშმარიტების პირიდან გადმოდის იქ სიმართლე. დამიჯერეთ, მაგი რო არ იყოს, ქვეყანა დაინგრევა რა. ხო, სოციალური ქსელებიო გვაქვო თუ გაჩერდებაო, ეს ეგრეთ წოდებული ტელევიზიები. კი ბატონო, მე მაგაზე მელაპარაკია ხშირად, რომ დღეს დღევანდელ სიტუაციაში აი არც უნდა უყურო კაცმა ამ ტელევიზიებს. ჯერ ერთი რა ხდება, იმ ტელევიზიებს რო გაუშვებენ, მერე ჭრიან ამ ეგრეთ წოდებულ მასალას და ინტერნეტში დებენ, რომ ხალხმა უყუროს. თუ ისე არ ყავთ მაყურებელი. ვინ არის, ვისაც შეიძლება ენდოთ პოლიტიკაში? მე ვერავისზე ვერ მოგცემთ რეკომენდაციას, ჩემო კარგებო. ეგენი არიან ბინძური გასროლილი ძალა, შეიძლება ერთი ორი პარტია არის ისეთი, მაგრამ საღაც თუა ქაღალდზე დარეგისტრირებული რა. ვინც ჩანს, გეტყვით ვინც ჩანს, ვისაც ფული აქვს რა. ქოცები, თავისთავად ნაცები, ეს ხაზარაძელები, მევახშეები, ეს ქოცები და ნაცები კი იცით ვინ არიან რა. გახარიას გამოყოფ, იმიტომ რომ სერიოზული დურის მამა ძაღლია. მილიონები წამოიღო დაქცეული ქვეყნიდან და აგერ საფრანგეთში სასახლე უყიდა მის შვილს და ასწავლის. აი ესეთი სახე კორუმპირებული და ირმაინაშვილი და თარხანა მოურავი თავი რო ღმერთად გაასაღა ერთმა და მეორემ კიდე ქალღმერთად. სათავეში ვიღაცა ხო უნდა იყოს, ბიჭო, ხალხს აწუხებს ეს გეთანხმებით მე ჩემო კარგო, სათავეში უნდა იყოს ვიღაცა. გურამ შარაძეო ხო სუფთა კაცი იყო. სუფთა რო იყო მიტომ მოკლეს. სუფთა რო არ ყოფილიყო, აბა დღესაც ცოცხალი იქნებოდა, იქნებოდა ან კოცების, ან ნაცების წევრი. შენ სუფთა კაცი მითხარი ჩემო ძმაო, ცოცხალი თუ არაა. გასვრილი და ღორი ყველა თანამდებობაზეა და ყველა კარგადაა რა. ხო, აწუხებს ის, დაუბრუნდები იმ საკითხს რა. აწუხებს, იმიტომ რომ ვიღაცა ხო უნდა, ვიღაცამ ხო უნდა მართოს ქვეყანა უნდა მოხდეს სახალხო მმართველობის ხელში აღება. საფრანგეთში 21 რევოლუცია მოხდა. უნდა დავიდეს ჩვენი შეგნება, აქ არ მოგვწონს ხელისუფლება, მოვახდინოთ რევოლუცია პრობლემა არ არის რა. ამაზე უარესი არ იქნება. არ მოგვეწონება ის, კიდე მოვახდინოთ რევოლუცია. დამიჯერეთ რა. ღვინოს ერთხელ გადაიღებ, მეორედ გადაიღებ, მესამედ გადაიღებ, რაც უფრო გადაიღებ, მით უფრო იწმინდება. ჩვეულებრივი მოვლენა არ უნდა შეგვეშინდეს ჩვენ ცვლილებების. ეგენი გვაშინებენ, რომ შეუცვლელები არ არიან, ღმერთკაცები არიან. ვიღაცა წერს, რომ რატო არა ხარო პოლიტიკაში. ღმერთმა დამიფაროს ძმაო პოლიტიკაში ვიყო. რა მინდა პოლიტიკაში? არ არის იქ ჩემი ადგილი. არ არის მეთქი ჩემი ადგილი. რატო არ არის? სამოქალაქო საზოგადოებაში მინდა ყოფნა რა, ჩემ ერთთან მინდა, ჩემ ხალხთან მინდა ყოფნა. მოიძებნება პატიოსანი ხალხი, ვინ უნდა მართოს ქვეყანაო, ჩვეულებრივმა რიგითმა ქართველებმა ბიჭო რამდენჯერა მაქვს ნათქვამი, ნუ გგონიათ ეს რაღაცა ქვეყნის მართვა, ის უნდა რა ქვია უნივერსიტეტების დამთავრება რა. არის ჩვენს ქვეყანაში ადამიანები, რომლებსაც აქ სათანადო გამოცდილება ეკონომიკის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მეცნიერების მიმართულებით. თქვენ მითხარით, ეხლა მე აშენებული რომელი უწყებაა? არავინ, იმიტომ რომ სულ არაკომპეტენტური ტიპები ზიან იქ ზევით. სწორი მენეჯმენტის პირობებში შეიძლება სახელმწიფოს ამუშავება, განსაზღვრა ეროვნული ინტერესების, ეს უნდა გააკეთოს ხალხმა. თუნდაც აი საფრანგეთი როგორ მოვიდა დღევანდელ წყობამდე აქ რევოლუციები ხდებოდა, 21 რევოლუცია მოხდა ამ ქვეყანაში. დამიჯერეთ, მე არ არის საქართველო ის ქვეყანა, რომელიც საფრანგეთზე უკეთესი არის ეკონომიკური, თუნდაც მორალური მდგომარეობით. არ არის მეთქი გეუბნებით. წაქცეული ვართ, ყველა ჩვენ გვივლის თავზე. ავიღოთ ვიღაცისგან მაგალითი, რაღაცა გავაკეთოთ, რაღაცა ვქნათ, რაღაცა განვითარდეთ, ვუდგავართ ერთ ადგილზე. არ გვინდა სულ ამის ძახება მიშა, იქეთ გრიშა, იქეთ ბიძინა. უნდა გავაკეთოთ ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ თვითონ, უბრალო ადამიანებმა. ქართული ხალხი, აი გეტყვით რა გერა. 100,000 კაცი რო გამოვიდეს იმ მოედანზე, რომელიც არც ნაცია და არც ქოცია. მე ხო ვიცი, რომ ქართველი ერის უმრავლესობა არც ნაცია და არც ქოცია. და თუ სადმე დგას, იმიტომ დგას, რომ იძულებულია, რომ იქ იდგეს, ან სიცრუით დგას, ან პროპაგანდით დგას, ან იმით დგას. რომ დაუშვას უფალმა ეს ყველაფერი და 100 000 კაცი მოვიდეს იქ და დაამთავროს ნაციც და ქოციც, დამთავრდება ესეთი რაღაცა. რომ დროებითმა მთავრობამ აკრძალოს ნაცების და ქოცების პოლიტიკაში მოსვლა. გააკეთოს დეკლარაცია და მართოს სიტუაცია ეროვნული ინტერესებით რა. ავიღოთ ნეიტრალიტეტი. არ დამიწყოს ეხლა არავინ თამაში, ამან ამას გიზამს, იმან იმას გიზამს, ყველასთან ლაპარაკი და ყველასთან დალაგება ჯობია სიტყვით. არა ვარ ჩვენ ის ქვეყანა, ჩვენი ძალით ვინმეს მოვერიოთ. ჩვენ რეგიონში ვართ ყველაზე სუსტი სახელმწიფო, ყველაზე სუსტი სამხედრო პოტენციალის ქვეყანა. სომხეთი რო სომხეთი არის, რომ მოუნდეს ერთ დღეში მოვაგებთ თბილისამდე. არა გვყავს ჩვენ ისეთი შეიარაღება, რომლითაც ჩვენ ჩვენ მეზობელ ქვეყნებს გავუწევთ წინააღმდეგობას. მე რუსეთის მიმართულებაზე არა მაგ, აი ეს იცის ყველამ. შეიძლება, ჯერ კიდე შეიძლება, სანამ გლობალური პოლიტიკა არ დაიძაბება და მე ვფიქრობ, რომ შემდეგი სამიზნე არის რეგიონში თურქეთი, აუცილებლად იმ მიმართულებით წავა დაპირისპირება და აი მაშინ თუ აირია მონასტერი, მერე ცუდად იქნება საქმე. ჩვენ ქვეყანას არავინ არ შეეკითხება ჩვენი ტერიტორია როგორ გამოიყენონ. და როდესაც ესეთი ტრაკუნა ბიჭები გიზის რა ხელისუფლებაში, ზარკუები, მარკუები, ეგ არის უბედურება, აი ჩავინგრევით საბოლოოდ, იქ თუ ვიღაცა ტიპი არ იქნა ისეთი, რომელიც მომზადებულია სახელმწიფოებრივად და სახელმწიფოს არ ამუშავებს, ძალიან ცუდი რაღაცა დაგვემართება. აი მაგას ვამბობ, მერე კარგად მეყოლე. კი ბატონო, მერე კარგად გვეყოლე. ჩვენ არ უნდა გავხდეთ რაღაცა დიდი ქვეყნების სათამაშო მოედანზე ბურთი, რომელსაც სადაც უნდა იქ ურტყამენ. ამას ვამბობ მე და რავი, ჩვენ სხვა რაღაცით ვართ ამასობაში დაკავებული რა. ჩვენ ვართ ფსევდოკონსერვატორობით დაკავებული, ფსევდო რაღაცა იდეოლოგიებით შეპყრობილი ტიპები, სამშობლოს გულიზა, ამის გულიზა, იმის გულიზა, მე თუ დამასანქცირებენ მერე რა. იმაზე მეტი სანქცია რად გინდა შენმა ხალხმა გამოგიტანა კაცო განაჩენი. საფრანგეთმაო ეხლა მოაწყოსო რევოლუცია. საფრანგეთმაო, იცი რას გეტყვი? პირდაპირ გეტყვი, მოდი საფრანგეთს თავი გაანებე რა. ჩვენ თავს მივხედოთ. ჩვენ თავს მივხედოთ. 65 მილიონზე მეტი არიან ფრანგი ერი და ისე კარგად იციან როგორ იცხოვრონ და რა გააკეთონ, რომ მეტი არ შეიძლება. საფრანგეთში გამოწვევა მოსახლეობის დღის წესრიგის არ არის ყოველდღიური ლუკმისთვის ბრძოლა და ქართველი ერისთვის ესეთი გამოწვევა არსებობს. ამათ შეიძლება განსხვავებები ქონდეთ და მოთხოვნები, ვთქვათ, სამჯერ რატო ვერ მიდიან წელიწადში დასასვენებლად. შენ ქართველი, შენ ტერიტორიაზე ზღვაზე ვერ წასულხარ. აბუ-დაბიში კი არა, გუშტიბიდან წყალდუბოში ვერ ჩახვალ, ბიჭო. პენსიას აძლევენ პენსიონერს 350 ლარს და თვითონ 7885 ლარით იმატებს ის გორილა ხელფას პაპუაშვილი. ამაში ახლა სხვაობას ვერ უყურებ? ხო შეიძლება იყოს რაღაცა სოციალურად ოდნავ განსხვავებული ფორმა. რამხელა ქვესკნელი არის 3300 3000 კი არა, 350 ლარსა და 7880 თუ 65 ლარს შორის. რამხელა უფსკულია, რამხელა სიღრმეა ეს. აი ესეთი დიფერენცირებულია, ესეთი დაყოფილია, ესეთი დისტანცირებულია ჩვენთან სამართალიც, სოციალური სამართალიც, კულტურაც და საერთოდ საზოგადოებაც ერთმანეთისგან. აბუ-დაბში წახვალ ყავის დასალევად კი არა და შეიძლება პენსიონერი ბანკომატამდე ვერ მივიდეს ფულის ასაღებად. არაფერს არ ვამბობ, იქ 1000 სასიზღრეები აქვთ, ამის სესხი, იმის სესხი, ასე პროდუქტები რაღის და ასე შემდეგ. არ ფიქრობს ზარქუა რაზე იყიდოს, როგორ იყიდოს, რამდენად იყიდოს, ხვალინდელი დღე რა იქნება, მისი მაიკა აცვია მარტო 450 ევრო ღირს, ის მაიკა რაც აცვია. 450 ევროთ რო გადაიყვანო ლარებში, ზოგი ქართული ოჯახი წლიდან წლამდე ცხოვრობს, ვიზია. ამის თქმა მინდა მე. რამდენჯერაც გამოჩნდებიან ესენი და დაიწყებენ აი ესეთ პროჭგამპრავებლობას, იმდენჯერ გამოვჯდები აქედან და იმდენჯერ გიტირებთ დედას. და მე ვამბობ, მე არ ვმალავ ამას რა. აი ესეთი ყალბი ოცნებით ცხოვრებას, რომელსაც და ნარატივით, რომელსაც თქვენ აი თავაზობთ ქართულ საზოგადოებას, მე მირჩევნია პერსპექტიული თუ უპერსპექტივო იმედით ვიცხოვრო. გაიხარეთ. აუცილებლად დავბრუნდები. აი ვიღაცა წერს, რომელი მთავრობის წევრიცო 3000 ლარზე მეტს იღებსო დახვრიტეთ. ვინ უნდა დახვრიტო? კარგი რა თუ ძმა ხარ, ვინ უნდა დახვრიტო? გუშინ მურუსიძე იყო გამოსული, გამაზღარი, ნაბოზვარი კაცი, რომელიც სისტემას ემსახურა სააკაშვილის დროსაც და დღესაც აგერ ბიძინა ივანიშვილის დროსაც ქურუმია რა, ჩვეულებრივ პარაუნია რა. და ამბობს რა, გამაზღარი რა, სახეზე რო აწერია კაცი, რომელიც გავძეხი რა. თქვენ იცით ხო ეს კაცი, რომელსაც უყვარდა ლიტერატურა, იქ რო არის რა, ეს ერთ სიტყვაში რო გამოხატო ეგ ნაძირალა ვინ არის. მე მირჩევნია ერთი ხოხობი ალაზანზე რო შეიფრთხიანებს ნასვამი გრადუსში რო არის ღვინის 12 გრადუსიანი ღვინის ბარხატნი კაიფში რო არის ეს დედამოტყნული ეს. და გაჯვამთ ასე თავზე შევა გამოგიტანთ განაჩენს და მერე აგ პატრიოტობას შეგედავებათ რა. და ამ დროს იქ ბავშვები შიმშილით იხოცებიან. რა გვეშველება გამოსავალი ვერ მე ვილაპარაკე გამოსავალზე. ტოტალური სოციალური რევოლუცია არის საჭირო. და აი ამათი გადაყრა, აი ამათი ნაცების, ქოცების, გახარიების, ანასხლეტების, გირჩების და მევახშე ხაზარაძეების ერთად ნახუი, მერე თუ ვინმეს უნდა მოვიდეს იქ და დაამყაროს პოლიტიკური წესრიგი, კაცო. ჩვეულებრივი მომენტია ეგ, ასე ხდება ყველა წესიერ ქვეყანაში, სადაც ხელისუფლებას ხელში იღებს საზოგადოება და ხალხი. ნელა ფორმირდება ყველაფერი, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, მაშინ გეტყვით ასე, აბა რა ვიცი რა ენაზე გელაპარაკოთ მეტი. ბევრს არ უნდა ამის გაგება. ეხა დაწყებულია ეს თამაშები, მაგრამ პატარა ხანში ეგენი მიჯდებიან, ფული აღებულია, ბოლომდეა ეს ფული აღებული რა. ეგრეთ წოდებული პარტიებიდან ბოლომდე აღებულია ქართული ოცნების გადახდილი თანხა. ბიჭო, თუ შენ ეს ხელისუფლება არ მოგწონს და ბოიკოტში ხარ და არ ცნობ ლეგიტიმურად ფულს რატო იღებ? ფულის გულისთვის პარტიაში კი არ შევლიან და პარლამენტში კი არ შევლიან და საკუთარ გამზრდელს იხმარენ ეს დედაატირებულები რა. ყველაფერი კარგადაა, უბრალოდ ყველაფერი სხვადასხვა რელსებზე გადაჯდება, თუ არა, всё, ისევე თქვენ იქნებით გაჭირვებული, ისევე თქვენ პრობლემებში იქნებით, ისევე ახალ სახარებებს წაგიკითხავენ მგლის თავზე. ისევე ზარქვა იქნება კონსერვატორი, ისევე მეტრაკეები დააქცევენ საქართველოს და ამ დროს თვითონ ეს გამაძღრები და ფუფუნებაში გარყვნილები ჩაიდენენ ყველაზე დიდ ცოდვას სამშობლოსა და პატრიოტიზმის სახელით. აი ეს გაგრძელდება მანამდე, სანამდე არ მოხდება ქვეყანაში ტოტალური რევოლუცია. თუ რა, მე მივესალმები, ახლა ვამბობ რა, იცი რა სერიოზულად მივესალმები თუ ნაცი და ქოცი ერთმანეთს შეჭამს რა. ნაცი და ქოცი რო ჩხუბობს და ერთმანეთს კლავს, მაშინ ზეიმობს, უნდა ზეიმობდეს ერი. დღესასწაული უნდა გქონდეს მაშინ. მე ამას მაგალითად ერთადერთი რაღაცის გულისთვის ვემიჯნები და აი იმ არაბეთში და იმ ევროპაში და თუნდაც იმ რუსეთში ქართველმა ქართველს ხელი არ უნდა დაარტყას. პრინციპში ეგენი არც ერთი არ არიან ქართველები, ქართულ სახელს და გვარებს იყენებენ თუ არა, ეგენი ბიჭო, ეგენი არის გვარგადაკეთებული ნაბოზვრები ეგენი. თუ არა, აგერ რა, აგერ ჩამოვიდნენ საქართველოში და წავიდნენ იმ საჩხერეში, იმ ჭორვილაში, აგერ გუშტიფში წავიდნენ, ერნიხიეს ტყეში წევიდნენ, პურპლობიეს ტყეში წევიდნენ და კლან ერთმანეთი უტყნან დედა ერთმანეთს და ნაკლები კამერა და ნაკლები რადიო და ნაკლები დიფუზია ქონდეს ამას ყველაფერს. მე მივცემ აგერ რა, მემკვიდრეობაში მაქვს რამოდენიმე ჰექტარი მიწა და გავუშვებ იქ და რაც შეიძლება სიღრმისეულად მოსპონ ერთმანეთი. მაგრამ ამათ ეგ არ უნდათ. ამათ რა უნდათ, იცი? ერთ ხელში რომ კამერა ეკავოთ ასე ზევიდან და მეორე ხელით პროვოკაციას აკეთებენ. თან უნდა გაშუქდეს. თუ არა, კამერა თუ არ იქნა, იქ დიფუზიის საშუალებები ეგრეთ წოდებული ტელევიზია ან იმის განცდა თუ არ იქნა, რომ მათი პროვოკაცია ხალხმა ნახოს, ისინი არასოდეს ერთმანეთთან არ იჩხუბებიან. არასოდეს ერთმანეთში პრობლემა არ ექნებათ. მაგრამ როგორც კი მიეცემათ იმის საშუალება პატარა კონცერტი დადგან, აი ეს მართლა თოჯინების თეატრის უნიჭო მარიონეტები რა. ვადაგასული მარიონეტები და ამათი უნიჭო მეთოჯინე. იკადრებს ყველაფერს. ვსო. გმადლობთ ყურადღებისთვის. ჩემი თხოვნა იქნება კიდევ ვინც უყურებს ამ ვიდეობლოგს, აუცილებლად მოიწონოს და გააზიაროს, იმიტომ რომ ეგენი მბლოკავენ. ამათ არ უნდათ რომ ამას ვლაპარაკობ. გულზე ხვდებათ ნამეტანი. მაგრამ ახლა მაგათ გულისთვის ბოდიში, მაგრამ სიმართლის ლაპარაკს ვერ დავანებებ თავს. როგორც მაგენი მეტრაკეობას, ქვეყნის ღალატს და მამაძაღლობას ვერ დაანებებენ თავს, ისე მე სიმართლის ლაპარაკს ვერ დავანებებ თავს რა..